Eona Bakhtavadze, საზოგადოებრივი ურთიერთობის კონსულტანტი, Key Agencies დამფუძნებელი. მოგესალმებით, მე ვარ თეონა ბაღდავაძე და ეს არის დღიურები კარანტინიდან. არ მახსოვს მე რამდენი დღეა, მაგრამ ზუსტად ვიცი რომ კიდევ რამდენიმე კვირა მოგვიწევს იგივე სიტუაციაში ყოფნა. როგორ იწყება ჩემი დღე? იწყება იმის გააზრებით, რომ კიდევ სახლში უნდა ვიყო და ამის გამო ვარ ცოტა ხანი მოწყენილი, მაგრამ მე რო ხდები, რომ ამ განწყობით ჩემი თავის გარდა ვერავის ვერ დავაზიანებ, ამიტომ ვდგები, ვიცმებ ჩემ საყვარელ სპორტულ ტანსაცმელს. Ამ შემთხვევაში ფლორენციის ხუდი მაცვია ჩემი უსაყვარლესი ქალაქის იტალიაში, რომელსაც აუცილებლად ძალიან მალე უნდა ვესტუმრო და გავდივარ ეზოში, გამიმართლა რომ ჩემ სახლს აქვს ეზო და ეხლა უფრო მივხვდი რამხელა კომფორტია, როდესაც გაქვს სივრცე, სადაც შეგიძლია გახვიდე და თუნდაც ცოტა ხანი არ ჩაყლაპო. აი, ესეთია ჩემი ეზო. ჩაგუბლი ხოლმე ყვავილებს, რომელიც დავრგე, მაგრამ მე გინდათ ვერ გავახარე. არ არის ეს ჩემი საქმე, როგორც აღმოჩნდა. აი ესეთი გამოვიდა ყვავილები. და მიჭირავს ხოლმე ჩემი საყვარელი მატი იმისთვის, რომ ვივარჯიშო. ვარჯიში ზოგადად ძალიან მიყვარს და პირველი რამაც შემაშინა იყო ის, რომ ვერ შეძლებდი ვარჯიშის გაგრძელება, თუმცა აღმოჩნდა, რომ სახლში მშვენიერია ვარჯიში. YouTube-ზე არის ძალიან ბევრი კარგი არხი, რომელიც დაგეხმარებათ, რომ თქვენი დღე გახადოთ უფრო მსუბუქი. მე მაგალითად ვარჯიშობ ხოლმე, თმარას მიგავს, ვარჯიშობ ხოლმე იოგას და ტაიჩის. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა World Class ჩვენ მეგობარ და პარტნიორ ჰადგილს, რომელიც ყოველდღე ძალიან საინტერესო ლაივებს დებს, ამიტომ არ გრძნობ ხოლმე თავს ცუდად, როდესაც არ მოქვს შესაძლებლობა ვივარჯიშო. დღეს გადავწყვიტე, რომ ვივარჯიშო ტაიჩი და ჩემი დღის სხვა ნაწილზე ახლა კიდე მოგახსენებთ. მეორე განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენი დღის არის კვების რაციონი. ზოგადად დიდად გურმანი არ გახლავართ და საერთოდ არ მეყვარ საჭმელების კეთება, ამიტომ განსაკუთრებით როცა მარტო ვარ, ვცდილობ რომ ეს დისკომფორტი თავიდან ავირიდო, თუმცა ვიკვებები ჯანსაღად, არ ვეტანები ცომს, ტკბილს, რძის პროდუქტს ვერ იდები, იმიტომ რომ მაქვს ალერგია და ვცდილობ რომ ისეთი მარტივი პროდუქტებით ვიკვებო, როგორიც არის ციციბურა მაგალითად, წვანილი და ჩემი საყვარელი ნაბადლავი ლაიმით, რომელიც ყოველთვისთან უნდა მქონდეს. ვცდილობ რომ შუალედები გავაკეთო კვებას და კვებას შორის, ანუ ვთქვათ ღამის 9 საათზე თუ დავასრულებ კვებას მეორე დღეს პირველამდე ორამდე არაფერი აღარ მივირთვა და საერთოდ ვთვლი რომ ეს პერიოდი ძალიან კარგად შეგიძლიათ გამოიყენოთ თავის გასაჯანსაღებლად. აი ჩემი მოგზაურობის მაგნიტები მინდა გაჩვენოთ, რა ვიცოდი თუ მათ ანაბარა დავრჩებოდი შემდეგი რამდენიმე თვის განმავლობაში და რომ უყურებ მიხარია ხოლმე. რაც შეეხება კვებას, მარტივი პროდუქცია, ციციბურაზე კიდე გითხარი, რომ მართლა ძალიან მიყვარს და ვიფიქრე არ დამტოვოს ამ ხალხმა ციციბურის გარეშე თქო, იმიტომ რომ ჩემი ყოველდღიური რაციონის ნაწილია კვერცხი, თევზი. თუ გაქვთ შესაძლებლობა რომ კიდევ უფრო მრავალფეროვანი არჩევანი გააკეთოთ, რა თქმა უნდა ფანტასტიკურია ნუში ავოკადო, თუმცა ის საბაზისო პროდუქტები, რომელიც არის ბოსტნეული, არის კვერცხი, ნამდვილად შეიცავენ იმ მინერალებს, რომლებიც დაგეხმარებათ, რომ სუბუქად და კარგად იგრძნოთ თავი. დრო, რომელიც ყველას ძალიან გვაკლდა და ყოველთვის ვისურვებთ იმას, რომ უფრო მეტი დრო გქონოთ და საკუთარ თავთან ურთიერთობისთვის და კითხვისთვის, ეს არის ხაზია წიგნებისთვის განკუთვნილი დრო. მინდა გითხრათ, რომ ძალიან ნაყოფიერად შეგიძლიათ ამ პერიოდის გამოყენება. მე პირადად ის ქელტანიანი წიგნები, რომელიც დიდი ხანი მქონდა გადადებული, დავიწყე მათი კითხვა, დავასრულე და რამდენიმე შემიძლიათ გირჩიოთ. ეს არის ლიოსას ვაცის ნადიმი, რომელიც მართლა ერთ-ერთი საკულტო წიგნია და ამდენი ხანი არ მქონდა წაკითხული. ზაირა არსენიშვილის ვახსოფელო, ეს არის ნამდვილი გემრიელი კახურით დაწერილი ქრონიკები წიგნი, რომელიც სულ გატირებთ და გაცინებთ, არც ერთ მომენტში არ იქნებით მოწყენილი და კითხულობ ინგლისურად ნიცშეს, არ ვიცი რამდენად სწორად მესმის, მაგრამ რაც მესმის ძალიან მომწონს და ძალიან ადამიანურია ეს ყველაფერი. რაც შეეხება სამუშაო პროცესს, რომელიც ყველას ძალიან გვაწუხებს, მე ძალიან დიდი ხანია უკვე დისტანციურად მუშაობ, უფრო სწორედ ჩემი საქმიანობის დიდ ნაწილს
ვცდილობ რომ დისტანციურად წავმართო. Ამ პერიოდში ჩვენ არ შეგვიწყვეტია ჩვენ დაახლოებით 7-8 დამკვეთთან ყოველწამიერი ურთიერთობა, განსაკუთრებით მათვისაც ჭირდებათ კომუნიკაცია იმისთვის, რომ მომხმარებელმა თავი იგრძნოს უფრო მშვიდად. ამაში მეხმარებიან ჩემი ფანტასტიკური გუნდის წევრები და კოლეგები, ხშირად მავიწყდება, რომ სახლში ვარ და ისევ ემზადები ხოლმე შეხვედრისთვის, ჩავიცმე მაკიერს, გავიკეთებ და მე რო ხვდები, რომ არ სათვივიდივარ, თუმცა ვცდილობ, რომ ამ ყველაფერმა ჩემ პროდუქტიულობას ძალიან არ შეუშალოს ხელი. ვიყოთ მოთმინებით, მსუბუქად და ვეცადოთ, რომ ჩვენი დღეები გამოვიყენოთ პროდუქტიულად. მე ზუსტად ვიცი, რომ ამ ორი კვირის შემდეგ იმ ყველაფრის მოსწრებაზე აღარ მექნება უკვე საუბარი, რაც ამდენი ხანი ვერ გავაკეთე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ ისთვისაც დრო არ რჩებოდა. ამ ორი კვირის განმავლობაში მოასწარი ჯანმრთელობას და მშვიდობას გისურვებთ. Telekompania Music Boxi მოგიყვებათ იმის შესახებ, თუ როგორ იყენებენ თვითიზოლაციის პერიოდში თავისუფალ დროს ქართველი ცნობილები.